და ევროპაზე გითხავთ ასევე რამდენიმე ქვეყნის ქვეყანაში საქართველოს ელჩმა დატოვა პოზიცია. ჩვენ ეს შემთხვევა პირველად ვნახეთ, როცა საფრანგეთში საქართველოს ელჩმა დატოვა თანამდებობა და ის დაუპირისპირდა რუსულ კანონს და გადაწყვეტილებას ხელისუფლებისა. და ამ დრომდე რაღაცა სულ საუბრობდით დიპლომატების დუმილზე, რამძიმე იყო ალბათ მათთვისაც მისია, რომელიც მათ აქვს. აი ახლა ალბათ მისია, რაღა მისია დარჩათ დიპლომატებს, რომლებიც ინარჩუნებენ. აი, შეიძლება თქვა, რომ დიპლომატებს ვესაუბრები, ისინი მეუბნებოდნენ, რომ აიცით რაღაცნაირად უნდა გამემართლებინა ჩემი დარჩენა საგარეო საქმეთა სამინისტროში, იმიტომ რომ ჩემ თავს ვაძალებდი იმას, რომ აი მე რომ წავიდოდი, სხვა უფრო უარესი მოვიდოდა და უფრო თქვა უფრო ცუდი მდგომარეობა იქნებოდა. ეხა უკვე მათ მიხვდნენ, რომ უკვე აღარფერი არგუმენტი აღარ დარჩა მათი საკუთარი სინდისის მიმართ და ამიტომ ხდება ეს, რაც ხდება, ძალიან ნორმალურია, სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია. საგარეო საქმეთა სამინისტროში იმდენი ადამიანი გამოვიდა რეჟიმის წინააღმდეგ, უკვე რომ ფაქტიურად საგარეო საქმეთა სამინისტრო აღარ ყავს საქართველოს. ყოველ შემთხვევაში ამთავრობას აღარ ემსახურება, სრულიად მოშლილია დიპლომატიური კორპუსი, მინდა გითხრათ. და რამდენიმე დღის წინ, ბატონ თორნიკე, თქვენ საუბრობდით, რომ ევროპაში გადახვეწილ რუს ოპოზიციონერს შეხვდით და ესაუბრებოდით საქართველოსში ჩატარებული არჩევნების შესახებ, თუ როგორ გააყალბეს და აი მინდა რომ ეს მომიყვეთ ახლა, ეს რომ არ წავიკითხო, ეს ისტორია მოგვეყანა. ნუ ეს უფრო ფაქტიურად იგივე, რაც საქართველოსში მოხდა, ხდებოდა რუსეთში რამდენიმე წლის წინ და ეს ოპოზიციონერი უკვე ევროპაში ცხოვრობს დიდი ხანია, ვეღარ დარჩა რუსეთში, რა თქმა უნდა, და ისყვებოდა, რომ კაპიტნების ინსტიტუტი მაგალითად იყო 2012 წლის რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ზუსტად იგივე ტერმინოლოგია, იგივე კარუსელები, რომელშიც ჩართული იყო ადამიანები, რომლებიც ავტობუსებით გაყავდათ სხვადასხვა იდენტობის ნომრებით და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გამოცდილი ჰქონდა იძინაია რუსეთის რუსეთში. საინტერესო რა არის ისიც, რომ ეს როდესაც მათ გააკეთეს 2012 წელს, ეს იყო ბოლო არჩევნები, სადაც ჯერ კიდევ იძინაია რუსეთის ეშინოდა, რომ ვერ მიიღებდნენ საკმარისი რაოდენობის ხმებს. ამის შემდეგ უკვე გარჩევნების გაყალბებასაც არ ქონდა აზრი რუსეთში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ გაყალბებაზე ჩვენ თვალი არ დავხუჭოთ, იმიტომ ეს შეიძლება საერთოდ ბოლო არჩევნები იყოს საქართველოს ისტორიაში დიდი ხნის განმავლობაში. იმიტომ რომ ეს თავრობა მიყვება ჩვეულებრივად რუსულ სახელმძღვანელოს, აი იგივე შემოიღეს ეს კანონი უცხოელ აგენტთა შესახებ, ზუსტად რუსულ სახელმძღვანელოს მიყვება იგივე არჩევნების გაყალბების ტექნოლოგიებიც.